ჩვენი ქვეყანა, ჩვენი პლანეტა, ჩვენი პასუხისმგებლობა. ამ ლოზუნგით გამართულ დასუფთავების აქციას ახალციხეს შეუერთდა. მერიის თანამშრომლებმა ქალაქში სხვადასხვა ადგილი დაასუფთავეს. მათ მოსახლეობას აქციაში ჩართვისკენ და ბუნების მოვლისკენ მოუწოდეს. ვცდილობთ, რომ შეუერთდეთ ამ აქციას და ჩვენი წვლილი მივიღოთ, გავიღოთ ჩვენი ქალაქის დასუფთავებაში. ასევე მე რამდენადაც ვიცი და გუბერნიის თანამშრომლები არიან, გამგეობის თანამშრომლები ჩართული ამ აქციაში და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი აქცია. ჩვენ შვილები არ გავზარდეთ ასე, რომ ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს გარემოს, რამე თუ ამ ხელ ეს პლასმასი არის 21 საუკუნის ჭირი. არის მიწა ვერ იღებს ამას და ეს ყველაფერი ჩვენ უნდა შევისის ხორცოთ, მოუაროთ ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქვეყანას, თუ გინდა რომ ყავდეს ჯანმრთელი მომავალი და სუფთა ჰაერი. დასუფთავების აქცია ახალციხის სოფლებშიც მოეწყო. მასში მონაწილეობა საჯარო სამსახურებისა და სკოლების წარმომადგენლებმაც მიიღეს. აქციაში ადგილობრივი მოსახლეობაც ჩაერთო. მათ ურავლის ხეობის მიმდებარე ტერიტორია ნარჩენებისაგან გაწმინდეს. სამოქალაქო განათლების პროგრამა მომავლის თაობა თავის პარტნიორის საჯარო სკოლებით უერთდება ახალციხეს, სამცხე-ჯავახეთს დასუფთავების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მით უმეტეს რომ მომავლის თაობა იცხოვრებს სუფთა გარემოში. დასუფთავება და სუფთა სამყარო ჩვენთვის არის აუცილებელი. რომ მომავალი ეკოლოგიურ სუფთავ თუ არ გვექნება და დავით არ დავიცავთ ჩვენს გარემოს, ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებით და საბოლოო ჯამში ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს ჩვენს მომავალთაობაზეც, მოსახლეობაზეც და გარემო პირობებზე. მოუწოდე მოქალაქეებს, რომ მაქსიმალურად დავიცვათ სუფთავე, რომ იყოს ჯანსაღი ჰაერი და გავიზარდოთ ჯანმრთელები. საქართველოს მსოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს გარემოს დაცვით კამპანიაში სახელწოდებით დავასუფთავოთ მსოფლიო უკვე მეხუთე წელია მონაწილეობს. იგი 1992 წელს გაეროს გარემოს დაცვით პროგრამის ინიციატივით დაფუძნდა და მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურებული გარემოს დასუფთავებას ემსახურება. კამპანია ყოველი წლის სექტემბრის თვეში ტარდება და მასში 125-მდე ქვეყანა მონაწილეობს.